this video, we want to introduce you our future city model. The main idea of our project was to create the city of the future. We wanted to create a city model that would solve modern environmental problems and urbanization challenges. We also consider environmental issues, technological innovations, and create an inspiring, adaptable, and inclusive environment. This project was implemented to participate in the competition Georgia of the Future in the category City of the Future. მოგესალმებით ხალაჩაურის მუნიციპალიტეტის საფალ ფერისაჯარო სკოლის სტუდენტების წევრები. მარიო ერზაძე, ლიზი ბოლქვაძე, ანანა კაისელი და მარია ხოზროვანი. ჩვენი პროექტის მთავარი იდეა იყო შეგვექმნა მომავლის ქალაქი, სახელწოდებით მომავლის მწვანე და ჭკვიანი ქალაქი. ასევე გავითვალისწინეთ ეკოლოგიური საკითხები, ტექნოლოგიური ინოვაციები და შევქმნით თანაგონებელი, ადაპტირებადი და ინკლუზიური გარემო. ეს პროექტი განხორციელდა კონკურსში მომავალი საქართველო. მონაწილეობის მისაღებად კატეგორიაში მომავლის ქალაქი. მოგესალმებით, ახალ ფერისაჯარო სკოლის მეათე კლასის მოსწავლეთა განაცხადებს დღეს წარმოვიდგენთ წვიმის გენერატორს, რომელიც სწორედ დაკავშირებული არის ამ სარესხის საწვიმართან. ადამიანის მოხსენება ფინალიანობის გამო ეს დანგარი ძალიან გამოსადეგარია და ასევე გარდაუკარგავთ წვიმის წყლის ენერგიას. მე ვარ მიზა შავაზელი მეათე კლასის მოსწავლე. მომავლის ქალაქის პროექტისთვის მოამზადე დრონის ზედმეტის სივრცე, რომელიც 3 დეკემბერზე დაუბეჭდი. ასევე ქალაქის დაუბეჭდი მაქვს 2 შენობა. გამარჯობა, მე ვარ ანასტასია ნატარიძე, ფერისაჯარო სკოლის მე-11 კლასის მოსწავლე. წარმოგიდგენთ საპარკინგის სივრცეში შესასვლელ შლაგბაუმის პროექტს. მოგესალმებით, მე ვარ ფერისაჯარო სკოლის მე-11 კლასის მოსწავლე თაკო ვასილაძე. საპარკინგის სივრცესთან მანქანის მიახლოებისას ultrasonic სენსორი აღიქვამს მანქანას და გადასცემს ინფორმაციას სერვერს, რომელიც ხსნის გზას მანქანისთვის. ასეთი მოწყობილობები თანამედროვე ქალაქისთვის მნიშვნელოვანია. მოგესალმებით, მე ვარ მე-10 კლასის მოსწავლე მარია ხოზროვანიძე. დღეს მე წარმოგიდგენთ აეროფილეს, ანუ ჰაერის გამწვენს. ეს არის მოწყობილობა, რომელიც ფილტრავს ჰაერის მონურ შემადგენლობას სპეციალური ბიოფილტრით. არის ხის ენერგიაზე მომუშავე და არაბიძურებს გარემოს. გამიფრთება და ქალაქში დგას როგორც დეკორაცია. მოწყობილობა ინფორმაციას აგროვებს ჰაერის ხარისხზე და ინფორმაციას აწვდის ეკოლოგებს. მოგესალმებით, ჩვენ ვართ ფერისაჯარო სკოლის მე-11 კლასის მოსწავლეები მარია ზილკვაძე, სალომე აკაშიძე. ჩვენი პროექტის თემა არის მარილიანი წყლით ენერგიის გამომუშავება. ეს არის პატარა მოწყობილობა, რომელიც გამომუშავებს ენერგიას მარილიანი წყლით. მას აქვს ელემენტის საწვავი და 2 სხვადასხვა ზომის მეტალის ფირფიტა. როდესაც ფირფიტებში მოვათავსებთ წყალს, იწყება რეაქცია. ამ რეაქციის შედეგად ელექტრონები იწყებენ მოძრაობას მავთულების საშუალებით და წარმოიქმნება ელექტროენერგია. ამის შემდეგ ელექტროენერგია მიეწოდება ნათურებს, რის შემდეგაც ნათურა ითება და ეს ნიშნავს იმას, რომ მარილიანი წყალი იწყებს ელექტროენერგიის გამომუშავებას. ეს მოწყობილობა არ მუშაობს არც ელემენტებზე, არც რაიმე ელექტროქსელზე, ეს მხოლოდ მუშაობს მარილიან წყალზე. ასე უნდა აღნიშნოთ ის ფაქტიც, რომ ეს მოწყობილობა დანადგარა თვითონ პროექტი ძალიან მნიშვნელოვანი და გამოსადეგარი იქნება აჭარის რეგიონისთვის, ბათუმისთვის, რადგან ჩვენ გვაქვს სხვა. გამარჯობა, ფერისაჯარო სკოლის მე-11 კლასის მოსწავლე ლიზი ბოლქვაძე. მომავლის ქალაქისთვის მინდოდა გამეკეთებინა ისეთი მოდელი, რომელიც 3 დეკემბერზე იქნებოდა დაბეჭდილი. ამიტომ გადავწყვიტე, რომ გამეკეთებინა ამბანის კოშკი. ამბანის კოშკის მოდელი ჯერ ციხე ქართლში ავარდნი, შემდეგ კი 3 დეკემბერზე დაუბეჭდეთ სხვადასხვა ზომის. ეხლა კი ვეჭდავ თიბეთის. ასევე გავაკეთე ამბანის კოშკის მოდელი, შევქმნით პატარა ვერსიებით, მაგრამ მუშაობთ გამომჯობესებას. მოგესალმებით, მე ვარ ფერისაჯარო სკოლის მე-11 კლასის მოსწავლე ელენე აბაშიძე. მომავლის ქალაქისთვის მე გავაკეთე ჭკვიანი ნაგვისურნა, რომელიც შედგება სერვოძრავისგან და ultrasonic სენსორისგან. ultrasonic სენსორი აღიქვამს ობიექტს, რის შედეგადაც სერვოძრავი ამ ჭკვიანი ნაგვისურნას თავს ახდის და შეგვიძლია ნებისმიერი ნივთის ჩაგდება. მე ვარ ლუკა დარჩიაშვილი, ფერისაჯარო სკოლის მე-12 კლასის მოსწავლე. დღეს გაგესაუბრებით მომავალი ქალაქის საბაგიროზე. საცობების დროს ისაკმაოდ გამოსადეგარი რაღაცა იქნება გადაადგილებისთვის. ასევე ის მოხდება მზის პანელით, რომელიც მაგრებული არის სახურავზე. მოგესალმებით, მე ვარ თორონიკე კვირკველია, ფერისაჯარო სკოლის მე-12 კლასის მოსწავლე. ჩემი იდეა იყო დრონის მოდელის აგება, მაგრამ გარკვეული მიზეზების გამო არ გამოვიდა და დღეისთვის გვაქვს დრონის მცირე მოდელი.
გამარჯობა, მარგო გაგუნდაძე. დღეს მე გესაუბრებით ჩვენ დრონის მინი ვერსიაზე. ჩვენს დრონზე არის მიმაგრებული მინი ობსერვატორია, რომლის დახმარებითაც შეგვიძლია დავაკვირდეთ ვარსკვლავებს უფრო მარტივად. მე კი შექმნილი საქართველოს მოძრავი დროშა, რომელიც იქნება ჩვენი მომავლის ქალაქის ერთ-ერთი სიმბოლო. მოგესალმებით, მე გახლავთ ფერისა ჯეროს სკოლის მე-10 კლასის მოსწავლე აბზახარაძე. დღეს მე და ჩემი კლასელი გიორგი სუნვანიძე ვისაუბრეთ ჩვენ გაკეთებულ 3D მოდელებზე. პირველი მოდელი არის ფერისა ჯეროს სკოლის მოდელი, რომელიც ავაგეთ და დავბეჭდით 3D პრინტერზე. ასევე აგებული გვაქვს პარკის მოდელი, სადაც დავბეჭდეთ ხე, ბუჩქი და სხვადასხვა რამეები. მე ვიმუშავე ქუჩის განათებაზე, რომელიც ღამით მზის ენერგიით ანათებს ქუჩებს.